ყოველღამე. გადაცემა მინდა დავიწყო არაჩვეულებრივი ამბით. 11 საათზე. ბურჯანაძე გვიახლოვდება. მე ვიმყოფები შემთხვევის ადგილზე და აპოკალიფსი გარდაუვალია. გადავწით. ყველაზე მიკერძოებული ამბები მაესტროზე. მე ვასიკო ოდიშვილი როგორც კონტროლირებადი ტელევიზიის წამყვანი ვერ მივიღებ ჩემს თავზე ამ კრიტიკას. მე არ ვცდილობ ვიყო ობიექტური და არა ტენდენციური. წარმოუდგენე. არ ვერიდები რეალობის მოდელირებას. ეროვნული საბჭოს პირველი გეგმა ასეთია: ფიზიკური ზეწოლა მარტივ გუნზე, ანუ თითების მიმტრევა. არ ვაგებ პასუხს სიტყვებზე, რომლებსაც ვამბობ. მართლა მიყვარხარ, მიშა. მე ღიად ვეწევი პროპაგანდას და აგიტაციას. ქართველებო, დაფიქრდით, ჩვენ ზუსტად ის ხელისუფლება ყავს, რომელიც დამსახურებს ოპოზიციას. რა თქმა უნდა, უარს ვამბობ ჟურნალისტიკის პრინციპებზე. ძალიან ცოტა ხანში ისევ შეიძლება, ასე რომ ჩვენ აღარ დაგჭირდება. მიიღეთ ყოველდღიური აბები ძილის წინ. არაფერი არ მინდა, უგულავა მერია, მერია, მერია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. არ მიიღოთ სხვა აბები. მაესტროზე.